მოგესალმებით, ეს არის გადაცემა კრიპტობაზარი, ყოველ პარასკევს 12 საათსა. არა და ცოტა მერე ჩვენ ვართ გირჩი ტივის ეთერში, ასევე თქვენ შეგიძლიათ Facebook-ზე ან YouTube-ზე ჩაწეროთ კრიპტობაზარი, მოკლედ და ამოვარდება ეს გადაცემა თქვენს პლატფორმებზე, თქვენ შეგიძლიათ მარტივად ნახოთ ასევე ძველი გადაცემები და მოკლედ ჩვენ განვიხილავთ ხოლმე რა ხდება კრიპტოინდუსტრიაში, ასევე გვყავს ხოლმე საინტერესო სტუმრები და იმ ტენდენციებსაც მიმოვიხილავთ, რაც გვაქვს ზოგადად კრიპტოსთან მიმართებაში, როგორც საქართველოში, ისევე საქართველოს გარეთ. მოკლედ, სანამ გადაცემას დავიწყებ, შეგახსენებთ, რომ ჩვენი გადაცემის პარტნიორი არის Bitnet. Bitnet-ზე თქვენ შეგიძლიათ ახლა QR კოდის გამოჩნდება, გადაცემის აღწერაშიც ნახავთ მოკლედ ჩვენი რეფერალურ სარეგისტრაციო ლინკს, სადაც შეგიძლიათ დარეგისტრირდეთ მოკლედ, გაიაროთ შემდგომ KYC, იყიდოთ, გაყიდოთ კრიპტო, დაადეპოზიტოთ კრიპტო და თუ ასევე დარეგისტრირდებით მოკლედ პლატფორმას შეგიძლიათ ფიზიკურადაც მიხვიდეთ, ჯგუფში ამის შესახებ დევს ინფორმაცია, რა როგორ უნდა გააკეთოთ, მოკლედ სულო და გულო არის ყველაფერი და კითხვების თუ გაქვთ შეგიძლიათ მიწეროთ საპორტიც მალე გასუხებთ თუ არა და ჩვენ ჯგუფში კრიპტობაზრის ჯგუფში მოკლედ იხილოთ. ეხლა სანამ გადაცემას დავიწყებ, კიდევ ერთხელ რა პლატფორმიდან ძალიან უნდა გვიყურებდეთ, მოკლედ მოიწონეთ. ეს მნიშვნელოვანია ჩვენთვის, ასევე თუ თვლით რომ გასაზიარებელია, გააზიარეთ ჩვენი გადაცემები და გაუზიარეთ პირადში იმ ადამიანებს, ვისაც შეიძლება დააინტერესოთ ზოგადად ეს ინდუსტრია. როგორც მოგეხსენება ჩაბაც მოკლედ ჩვენი დაბადების დღის ივენთი იყო და შესაბამისად მოკლედ ამ ივენთზე გვყავდა საინტერესო სტუმრები, განვიხილეთ მოკლედ სხვადასხვა პროდუქტები და პრინციპში Pixel აკადემიაზეც ბევრი ვისაუბრეთ, Pixtoken-ზე და Coin პლატფორმაზეც, ასევე მოკლედ ვინც იყავით, დაწერეთ კომენტარებში, ასევე მოკლე ვიდეოსაც შემოგთავაზებთ უახლოეს პერიოდში. ეხლა რაც შეეხება გადაცემის პირველ ნაწილს, ტრადიციულად გადაცემის პირველ ნაწილში განვიხილავ სიახლეებს, თუ რა სიახლეები არის ზოგადად ბაზარზე და საინტერესო პერიოდია პრინციპში. მეორე ნაწილში შევეცდები ფასის კუთხით გავაკეთოთ ანალიზი და მესამე ნაწილში ვუპასუხოთ თქვენ შეკითხვებს მოკლედ. და რაც შეეხება პირველ სიახლეს, პირველ სიახლეზე ფასიანი ქაღალდების მარეგულირებელი ასე ვთქვათ რეგულატორი SEC-ი ამერიკაში ცვლის მიდგომებს კრიპტო სტეიკინგთან მიმართებაში და ამ მიდგომების ცვლაში რა იგულისხმება ზოგადად, მოკლედ რომ ჩავშალოთ proof of stake-ი არ გაყავთ ასე ვთქვათ ფასიანი ქაღალდების რეგულაციაში, ფასიანმა ქაღალდებმა არ უნდა გულიროს proof of stake-ის ზოგადად დასტეიკება და ეს თავის მხრივ თქვენ ალბათ გახსოვთ, საიდან წარმოიშვა ეს ამბავი. წარმოიშვა იქიდან, ჩვენ ერთ-ერთ სიახლეში განვიხილეთ, რომ სიტყვაზე Ethereum-ის ETF-ი, Solana-ის ETF-ი, ამ მსგავსი პროდუქტის ETF-ი, რომელსაც აქვს ასე ვთქვათ, რომელიც proof of stake-ის კონსენსუსზე არის აგებული, შეუძლიათ თუ არად ETF-ის მიმწოდებლებს ასე ვთქვათ დასტეიკონ და ამაზე იყო საუბარი. პრინციპში ეს როგორც კი დამრთავრდება ასე ვთქვათ ეს სარეგულაციო მხარე, ამ კომპანიებს მარტივად შეეძლებათ დასტეიკება და დასტეიკების შემდგომ რა თქმა უნდა ჯილდოს მიიღებენ ის ადამიანები, ვისაც აქვთ ETF-ი ნაყედი. კიდევ ერთხელ ETF-თან მიმართებაში შეგახსენებთ, რომ როდესაც ETF-ს ყიდულობთ, ფაქტობრივად თქვენს მფლობელობაში ეს კრიპტოვალუტა არ არის და შესაბამისად ეს რისკით ჩვენ მაყურებელს ესმის და თუ ვინმე ხართ ახლები, პრინციპში ახლების გაიგებთ. მოკლედ SEC-მა ამაზე ისაუბრა, ეს სიახლე ჩვენ Twitter გვერდზე დევს, თუმცა აღსანიშნავი აქვს რამოდენიმე ფაქტი. ერთი ფაქტი არის აღსანიშნავი, როგორც კი ეს სიახლე დაიდო, ამას მოყვა რამოდენიმე SEC-ის მიერ გავრცელებული განცხადება. ერთ-ერთი არის ვინმე კეროლაინის განცხადება, დემოკრატი კეროლაინის განცხადება, რომელიც ამბობს, რომ ანუ სადამდეც შეგვიძლია იქამდე ვასტეიკებთ თუ რაღაც, ასე ვთქვათ, რიტორიკული სათაური აქვს ამ სტეიკინგის ამბებთან მიმართებაში სიახლეებს და ის არ ეთანხმება, რომ ფასიანმა ქაღალდების რეგულატორმა არ დაარეგულიროს სტეიკინგთან მიმართებაში ამბები. მე დაგასპოილერებთ, ასე ვთქვათ და გეტყვით, რომ მომავალში პრინციპში შესაძლებელია, რომ თუ სტეიკინგი
გიც არის რა სტეიკინგთან მიმართებაში უნდა ვიყოთ ფრთხილად სად ვასტეიკებთ და იმედია ETF-ის მომწოდებლები დაასტეიკებენ სწორ პლატფორმებზე შეიძლება თქვენ დასვათ კითხვა რა არის სწორი პლატფორმა და ერთ-ერთმა ჩვენმა ყურებელმა სხვათა შორის მკითხა ოღონდ ეს სტაბილურ ქოინებთან მიმართებაში იყო პრინციპში არ აქვს მნიშვნელობა რატომაც არა 100% უსაფრთხო პლატფორმა ფაქტობრივად არ არსებობს და ყველა პლატფორმას აი ამ კუთხით სტეიკინგის კუთხით შეიძლება ქონდეს პრობლემა და შესაბამისად ეს პრობლემა შეიძლება იმდენად დიდი იყოს რომ ეს კანონი ასე ვთქვათ შეცვალოს მე არ ვამბობ არაფერს დარეგულირებასთან მიმართებაში უბრალოდ ჩემთვის ეს დროებითი სიხარულია და უფრო ხაზგასმულია იმაზე რომ თუ ვიღაცამ ETF-ი და მოდი ასე ვთქვათ დავასტეიკებინოთ უფრო ეს არის ვიდრე proof of stake პროტოკოლების მიმართ ასე ვთქვათ მწვანე შუქის ანთება ასევე საინტერესო არის მოკლედ ერთ-ერთი ფენომენი ჰავის ტესტს ეძახიან ჰავის ტესტი შედგება და ეხა გამოჩნდება ეკრანზე მოკლედ ჰავის ტესტი შედგება 4 კომპონენტისგან ეს 4 კომპონენტი განიხილავს ასე ვთქვათ ინვესტიცია ხდება თუ არა თუ ფასიან ქაღალდის ასე ვთქვათ ფასიან ქაღალდად რომ აღვიქვათ ესა თუ ის აქტივი უნდა აკმაყოფილებდეს ამ 4 პანჯარას საინტერესო სტატია არსებობს თითოეულ კრიპტოზე არის პრინციპში ამ სტატიაში და ეს სტატიაც არის გაზიარებული ჩვენ Twitter გვერდზე ახსნილი თუ რომელ მხარეს აკმაყოფილებენ დაუშვათ ბიტკოინთან მიმართებაში ინვესტიცია ხდება ასევე მესამე პუნქტი არის მოგების კუთხით ასე ვთქვათ მოგებას ველით ბიტკოინისგან ველით ხო მაგრამ რაღაც enterprise ფლობს ან enterprise-ის მიერ არის ან კომპანიის მიერ არის ჩადებული ამაში ფული არა და ასევე წარმოებული ასე ვთქვათ რაღაცისგან წარმოებული სარგებელი გვაქვს თუ არა არ გვაქვს აქ proof of stake და proof of work უფრო სწორედ mining-ი არ განიხილება ამ კუთხით, თუმცა არიან სკეპტიკოსები და არ არის პირიქით რაც უფრო ბევრი ხალხი იქნება ჩართული, უფრო ნაკლები ჯილდო შეხდება ხვას და შესაბამისად ანუ ეს პირიქით უკუღმარი და ამიტომ არ აკმაყოფილებს ამ მეოთხე კომპონენტს. მოკლედ ყველა კრიპტოვალუტაზე თქვენ შეგიძლიათ მოძებნოთ მსგავსი მაგალითად შემდეგი არის Ripple-ზე, Ripple-ის შემთხვევაში მეორე და მეოთხე კომპონენტი პირველ და მესამე კომპონენტს ყველა კრიპტოვალუტა აკმაყოფილებს, რადგან ინვესტირება ხდება და ასე ვთქვათ სამომავლო მოგების კუთხეზე აქ არის საუბარი. ეთერიუმთანაც მე მგონი მსგავსი ხო პირველი და მესამე, მეორე და მეოთხე არა. მოკლედ საინტერესო ანალიზები აი NFT-ებთან დაკავშირებით ხო საერთოდ პრობლემური საკითხია. მოკლედ ამ ანალიზსაც დაეყო პრინციპში, რომ აი ეს ჰავის ტესტი, რომელიც მე-20 საუკუნის პირველ ნაწილში შეიქმნა პრინციპში სეკი რატო შეიქმნა მოკლე ისტორიაც რომ შევაჯამოთ პრინციპში დიდი დეპრესიის შემდგომ და დიდი დეპრესიის გამომწვევა დაურეგულირებელ ბაზარს და დაურეგულირებელ ასე თქვა ყიდვას მოიაზრებენ რაც ჩემი აზრით არასწორია და ამიტომაც რაც შეიძლება მეტი რეგულაცია უნდა ყოფილიყო ამ კუთხით და შემდგომ არაფერი არ შეცვლილა დიდად მოკლედ ძველად როგორც განიხილავდნენ ისე უდგებოდა კრიპტო ინვესტიციებს და ასე ვთქვათ კრიპტოვალუტებს თითქმის ყველა ადმინისტრაცია სხვათა შორის ტრამპი ძველი ადმინისტრაციის პერიოდშიც თუმცა ამ ადმინისტრაციის დროს რაღაც შეიცვალა რა შეიცვალა პრინციპში ეს არც თუ ისე რთული გამოსაცნობია ან შეიძლება სპეკულაციის საგანი იყოს ბევრისთვის ეხლა რაც შეეხება მეორე სიახლე არის ისევ სექტთან მიმართებაში უბრალოდ აქ შემოდის ახალი მოთამაშე Binance US თქვენ გახსოვთ ალბათ 12 თუ 13 პუნქტის დარღვევას ედავებოდნენ Binance US ამის შედეგად პრინციპში სიზი გადადგა და შემდგომ გადადგა და საერთოდ ციხეში სამოყო თავი და არც თუ ისე კარგად დასრულებულა ან გაგრძელებულა ეს ამბავი მოკლედ ერთ უცბად მოხდა ასე ვთქვათ მათ შორის დაზავება და შესაბამისად ყველა ის პრინციპში ყველა ის ბრალდებაც იყო წარდგენილი Binance US-თან მიმართებაში US ცალკე მაგიტომ ამბობ იმიტომ რომ ცალკე
ასე ვთქვათ, პროდუქტადაც ოპერირებდნენ და განიხილება კიდეც. მოკლედ ეს ყველაფერი შეჩერდა. სიმართლე გითხრათ, ის ნაწილი, რომ იუზერები ყავდათ, რომლებიც არ უნდა დაერეგისტრირებინათ, ეს ამბავი როგორ მოაგვარეს არ ვიცი, რაღაცა გიმალოთ, თლიანად იურიდიული პერიპეტიები არ გამიშელია ამ კუთხით, თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, თუ ხარ, ასე ვთქვათ, ცენტრალიზებული სისტემა და ცენტრალიზებულმა სისტემამ მოაწერე ხელი რომ დაგარეგულირონ ან სიტყვაზე თუ რამეს არასწორად გააკეთებ მთავრობამ უნდა მოგთხოვოს პასუხი შესაბამისად, რასაც აწევ ხელს ზოგადად ეს უნდა შეასრულო. მე არ ვამბობ რომ ცენტრალიზებულობა, ცენტრალიზებულობის მაღალი ხარისხი კარგია, უბრალოდ თუ რამე შეთანხმება არის ორ მხარეს შორის, რა თქმა უნდა ეს შეთანხმება უნდა შესრულდეს და არ აქვს მნიშვნელობა რა სისტემაში ხდება, ეს ჩემთვის დიდწილად ამაზე არის ყოველთვის საუბარი. შესაბამისად აქაც კიდევ ერთხელ ეს პრობლემა შეიძლება იყოს ასევე პრინციპში Coinbase-თან მიმართებაშიც SEC-ის წინა ადმინისტრაციას ქონდა შეკითხვები, თუმცა ეს Armstrong-ის დაკავებით არ დასრულებულა, როდესაც სხვადასხვა პრობლემები ქონდა Coinbase, მათ შორის თუნდაც საქართველოსთან მიმართებაში, მოკლედ ძალიან ბუნდოვანია მაინც ეს ყველაფერი ჩემთვის სადამდე მიდის, თუმცა ჩვენ ჯგუფში საინტერესო ამბავი გააზიარეს Bitcoin კონფერენციასთან დაკავშირებით, როდესაც სტაბილურ ქოინებზე იყო ბევრჯერ საუბარი და მართლაც, როდესაც ტრამპმა და ტრამპის ადმინისტრაციამ ისაუბრა, რომ 160 თუ 180 დღეში უნდა ყოფილიყო ახალი დამარეგულირებელი სივრცე კრიპტოვალუტებისთვის, იქ ხაზგასმით იყო სტაბილურ ქოინებზე საუბარი და მეცაც გეტყვით ზოგადად, სავარაუდოდ Bitcoin-ის გამოიყენებენ ოქროს ნაცვლად და რა ვიცი, მაინც მოხდება დოლარის, ასე ვთქვათ, Bitcoin-ით გამყარება ან ამ მსგავსი. კიდევ ერთხელ ხვალ რა შეიძლება თქვას ამ ადმინისტრაციამ, ხვალ შეიძლება საერთოდ გადათქვას, რაც გუშინ თქვა, ეს არის მოსალოდნელი ამ ხალხისგან. უბრალოდ თავიდანვე არ უნდა გავისულელოთ თავი და ვთქვათ, რომ პროკრიპტო ადამიანები არიან. კი, კიდევ ერთხელ ხაზგასმით ვამბობ, რომ რეგულაციები არის შესუსტებული, თუმცა ამ რეგულაციების შესუსტებას სად მივყავართ? ეს რეგულაციების შესუსტება შეიძლება ისე მოგვიბრუნდეს, რომ რაღაც შეცდომა მოხდეს, როგორც მოხდა ლუნას შემთხვევაში, ცუდ ნორმალურ შემთხვევაში და FTX შემთხვევაში საერთოდ კატასტროფა რაც იყო, იმიტომ რომ ცენტრალიზებულ ორგანოს ეხება ეს და ორგანიზმს უფრო სწორედ შეიძლება ისეთ რაღაც მოხდეს და თქვენ რომ აი თქვენმა რეგულაციების მოხსნამ რაქნას აბოლოო ჯამში. მოკლედ, აი ამ კუთხით არის, რომ კი, თუ ვინმე არასწორად დაისაჯა, რა თქმა უნდა, სამართალმა უნდა იზეიმოს. სხვა შემთხვევაში იცი რა, მე სხვანაირად ვფიქრობ ეხლა, მაგრამ ადრე რაც შეცდომაც დაუშვე გაპატია, მაშინ ეს უნდა თქვა ხაზგასმით, რომ წინა ადმინისტრაციის პირობებში არსებობდა კანონი, რომელიც შენ დაარღვიე და მე ამას უბრალოდ გპატიობ. რადგან ჩემი შეხედულება არის ეს და ასევე როდესაც პატიო ვიღაცას ან როდესაც ვიღაცას იწყალებ ან რაღაცა მსგავსი ხდება, შესაბამისად პასუხისგებლობა შენზე გადმოდის და ამ კუთხით დიდ პასუხისგებლობას იღებენ მით უმეტეს ცენტრალიზებულ ბირჟებთან და იმედი მაქვს, რომ ეს დიდი პასუხისგებლობის აღება არ დამთავრდება ცუდად და თუ დამთავრდება ცუდად, აქ ხაზგასმით ვამბობ, ამას არ მოყვება იმედი ამას არ მოყვება კრიპტოვალუტების კრიზისი, არამედ მოყვება იმის კრიზისი, ვინც ზედმეტი პასუხისგებლობა იყო თავის თავს. მოკლედ, ესეთ მარტივ კონცეფტი მაქვს მე. დანარჩენი აქ Bitcoin-ზე არ არის საუბარი, სხვა კრიპტოვალუტებზე არის საუბარი და სხვა პროექტებზე, რაც კრიპტოვალუტების ირგვლივ მოძრაობს. შესაბამისად, კიდევ ერთხელ ყოველთვის ფრთხილად უნდა იყოთ, რა ვიცი, არ ქონდა ჩემთვის მნიშვნელობა. პირიქით, ამერიკაში თუ რაღაც იძაბებოდა კრიპტოვალუტების კუთხით, მე რა ნებისმიერ სხვა ქვეყანას შეუძლია რომ გახდეს ფლაგმანი და არ აქვს ზოგადად ამ ინდუსტრიას დაწერილი ჯვარი, რომ აი გინდა თუ არა ყველაფერი უნდა იყოს თავმოყრილი ამერიკაში. არ იყო თავმოყრილი და ამ ინდუსტრიამ გადაიტანა ბევრი რაღაც. რა ვიცი, ფურცელზე არ არის ჩინეთში თავმოყრილი, მაგრამ მაინინგის დიდი ნაწილი მან ხდება, ხო? ანუ ერთი შეიძლება თქვა, მეორე შეიძლება გააკეთო და ნახოთ, ეს ბალანსი იმედი არ დაირღვევა და თუ დაირღვევა, ეს მოხდება თვითონ იმ ადამიანებს უკაცრავად, ვინც პასუხისმგებლები არიან ამ ყველაფერზე. ეხლა რაც შეეხება მესამე სიახლეს და ეს მესამე სიახლე კონფერენციიდან წამოვიდა პრინციპში, სადაც ნიგელ
ვარაგე არის ესეთი ადამიანი, რომელიც პრინციპში კაცრავად ამბობს ესეთ რაღაცას, პრო კრიპტო, მოკლედ თუ მოვედი დიდ ბრიტანეთშიო, პრო კრიპტო კაცრავად პრო კრიპტო ადამიანი ვიქნები, რომელიც გაატარებს ასე ვთქვათ რეგულაციებს კრიპტოს დანერგვის კუთხით, ასევე ბანკები არ შეგიქმნიან პრობლემას თუ კრიპტო აქტივებით ხართ დაკავებულებიო, მაგრამ აქვე და ასევე თქვა, რომ მე დონაციას უპრობლემოდ ვიღებ კრიპტოვალუტებში და პრინციპში პირველი პოლიტიკოსი ვარო ევროპაში, რომელიც ამას შვებაო, მოკლედ მემარჯვენე ადამიანია, მაგრამ ერთი ესეთი რაღაც თქვა, რომ კიო, კაცო, არ არის პრობლემაო, ასე ვთქვათ, 10%-ითაც თუ ესე იგი როგორ თქვა ესე წინადადება იყო თუ ასე ვთქვათ ნორმალური პროცენტი არისო გადასახადების კუთხითო კრიპტო გადასახადებსაც გადაიხდის ხალხი და აი 10%-ს ფიქრობ რომ 10% გადავახდებინო, როდესაც რა თქმა უნდა დაფიქსირება მოხდება ასე ვთქვათ კაპიტალის ზრდის შემთხვევაში პრინციპში და დაფიქსირება მოხდება მოგების, ну ნელ-ნელა ეს თემაც შემოაგდო. ბუნებრივია ეს არის ჩემთვის იმის გაგრძელება, რომ კი, მოდი ველურ-დასავლეთი ვაქციო ჩვეულებრივად და ეხლა ჩვენ გადასახადებს გადაგახდებინებთ. ხო, ну ეს ამისკენად შეიძლება წავიდეს მოკლედ ეს ყველაფერი, ამის თქმა მინდა ვიღაცებმა შეიძლება ბიტკოინი აიფარონ, როგორც პრინციპში ტრამპი მოიქცა ფაქტობრივად წაგებული კამპანიის დროს, ცოტა პოლიტიკური ასპექტით შავთოთ, როდესაც კამალასა და მათ შორის იყო დებატები, ცალსახას, ანუ კამალას კი არ უჭერთ ხალხს, მაგრამ თვითონ ტრამპის მომხრეებიც აღნიშნავდნენ, რომ ეს კამათი, ასე ვთქვათ, უფრო კამალას გამარჯვება, საერთოდ არც ერთი კანდიდატი არ იყო მაგ კამათში მოსაწონი, მაგრამ უფრო, ასე ვთქვათ, კამალა იყო ვიდრე ტრამპი და უცებ გამოჩნდა ილონი და უცებ გამოჩნდა, ასე ვთქვათ, კრიპტოვალუტები და უცებ გამოჩნდა პოლიმარკეტი და მოკლედ ესეთი რაღაცები. ეხლა ნელ-ნელა ილონიც წავა, რაზეც მე დიდი ხანია ვსაუბრობ და ილონს არ მოусმენს და იმედია ამას მალევე არ მოყვება კრიპტო და თუ მალევე მიყვება კრიპტო, შესაბამისად ერთ-ერთი ნარატივი შეიძლება იყოს ეს, რომ აი ამიტომ დაიწყო bear market. მოკლედ ბევრ რაღაცა ერთმანეთს შეიძლება გავდეს და უნდა ვიყოთ ამ კუთხით ფრთხილად. დაველოდოთ, რავი, აი ეს ბიტკოინის კონფერენციაზე ამ პოლიტიკოსების გამოსვლა და მე საუბარი იმაზე, რომ 10% ასე ვთქვათ 10% გადავახდებინოთ გადასახადია, რატომ 5-ია რა, რატომ 15-ია რა, საერთოდ რა შევდივართ ამ ამბებში, არ ვიცი მოკლედ. და ნუ CBDC-ზე ცალსახად უარს აცხადებს და ამბობს, რომ აი არანაირი CBDC და ჩვენ არ გვინდა CBDC-ო, დაველოდოთ მოვლენების განვითარებას, მაგრამ არ ვიცი. ეს ამბობენ ხოლმე და სამწუხაროდ მეორე საკეთებ. ეხლა რაც შეეხება სანამ გადაცემის მეორე ნაწილზე გადავალ, მანამდე სიახლე განვიხილოთ წარსულიდან 2021 წლის მაისის სიახლეა და სხვათა შორის 2021 წლის ორი სიახლეზე მექნება საუბარი, ორივე ეხება ჩინეთს სხვათა შორის და თანმიმდევრობა იყო ესეთი, ორივე მაისში მოხდა და მაისთან მიმართებაში როგორ არის 2 თუ 3 დღის შუალედით ჯერ ზოგადად აკრძალული არის ასე ვთქვათ კრიპტო იკრძალება კომპანიებისთვის ჩინეთში კრიპტოვალუტების გაყიდვა და ინვესტირება რაღაც დოზით და 2 თუ 3 დღის შემდგომ მაინინგის შეზღუდვები და ვაჭრობების შეზღუდვები ერთვება ამას. აქვე არის დამატებული მაისში 12 მაისს თუ 13 მაისს ილონ მასკი საუბრობს რომ საერთოდ არ არის ასე ვთქვათ კი კრიპტოვალუტები კარგი რაღაც არის, მაგრამ თუ ამათი დამაინინგება ხდება იმის ხარჯზე, რომ გარემო უნდა გავანადგუროთ, მაშინ მე ამის მოწინააღმდეგე ვარ თუ რაღაც, ტესლა არ ყიდის ბუნებრივია ბიტკოინებს, მაგრამ თუ არ გამოსწორდება მაინინგის ამბები, მე მოკლედ ეს შეხულება მექნებაო და ორ თვეში როგორღაც ვითომ ორ თვეში გამოსწორდა მაინინგის ამბები, მოკლედ რისი თქმა მინდა, რატომ ვამბობ ამ სიახლეებს. აპრილში 60,000-მდე ავიდა ბიტკოინის ფასი და აი ესეთი განცხადებების მერე 4 წლის წინ, როდესაც კრიპტობაზარი ჩაიშვა, გადაცემა 30,000-მდე ჩამოვიდა მაისში ბიტკოინის ფასი. ხო, ანუ განახევრდა თითქმის სწორედ აი ესეთი ნარატივების გამო და ვიღაც რომ მეკითხება რომ alt სეზონი დადგა თუ სიტყვაზე ბიტკოინის all time high დაიდო, აი ესეთ განცხადებებს ჯერჯერობით აქვთ გავლენა ზოგადად და ესეთ მოძრაობებს კრიპტოვალუტებზე, თუმცა აი ამ ყველაფრის შემდგომ ჩინეთი მაინც მოწინავე რჩებოდა
და არც არაფერი არ მომხდარა რეალურად, ხო? რაღაც მაინერები იყო საუბრები ყაზახეთში გადავიდა, რაღაც მაინერები უნდა შემოსულიყო საქართველოში, მაგრამ მოგეხსენებათ ალბათ საქართველოში როგორ არ უყვალთ ხოლმე ფულის შოვნა და სხვებსაც არ აცდიან და თვითონაც ვერ აბამენ თავს. სახელმწიფოს ეხება ეს ერთადად და შესაბამისად ესეც ჩაიფარცხა, თორე შეიძლება ყოფილიყავით ერთ-ერთი მოწინავე ამ ინდუსტრიაში, მაგრამ სამწუხაროდ არ ვართ და მოკლედ ესეთი ამბები იყო და ამ სიახლეებმა განაპირობა ის, რაც თქვენ 2021-ში ზოგმა იხილეთ ჩვენმა მაყურებელმა, ვინც არ იცის 2021-ის ზაფხული და მით უმეტეს მაისი ძალიან რთული იყო კრიპტოინდუსტრიისთვის ამ კუთხით. თუმცა კიდევ ერთხელ ამის შემდგომ ბევრისთვის ეგრეთ წოდებული ალტსეზონი დაიწყო რაღაც კოინებთან მიმართებაში, თორე გაზაფხულზე 2021 წლის გაზაფხულზეც კი გქონდა ამ სეზონზე. მოკლედ ეხლა ვნახოთ ესეთი რაღაცა. გადავიდეთ გადაცემის მეორე ნაწილზე და განვიხილოთ ჩარტები, განვიხილოთ ფასები ბიტკოინის და სხვადასხვა კრიპტოვალუტების. ახლა გამოჩნდება ეკრანზე ბიტკოინის ამბები, ახალი მაღალი ნიშნული მიღწეულია, ჩვენ რაც ორი კვირის წინ შევხვდით ერთმანეთს. კი ბატონო, ეს იყო წინააღმდეგობის ფაზა, შემდგომ ავედით ახალ ნიშნულზე, დავაფიქსიროთ ბარემ ახალი ნიშნული, ავედით ახალ ნიშნულზე და მოხდა ზუსტად ხდება ამ მომენტში იმ წინააღმდეგობის, ასე ვთქვათ, გამოცდა, რა წინააღმდეგობაზე იყო მანამდე საუბარი. ბაზარი რომ გითხრათ გადასარევად გამოიყურება, თქო, ვერ მოგატყუებთ, ბიტკოინს არ ეხება სხვა კრიპტოვალუტებს და ამასაც გაჩვენებთ რა როგორანაირად ხდება აი ამ კუთხით. ხო? ესე იგი დიაპაზონები აღებული არის, არაფერი, ასე ვთქვათ, საპროფესორო ამ დიაპაზონებში არ არის, ეს მოსალოდნელი დიაპაზონები იყო, განვიხილოთ ორი სცენარი, ერთ-ერთი სცენარი, როდესაც შეგვიძლია ჩვენ ჩამოვიდეთ 10% და 10% ჩამოსვლის შემთხვევაში 103-ის დიაპაზონში ვიქნებით კი. 103-ის, ხო. 103-ის დიაპაზონში ვიქნებით. არა 96-ის უკაცრავად და ასევე წინააღმდეგობა, ახალი წინააღმდეგობა არის ჩვენთვის ახალი მაღალი ნიშნული, რაც დაფიქსირდა, ეგრეთ წოდებული all time high, ხო, რასაც ეძახიან და შესაბამისად მოკლედ ეს ამბებიც უნდა გავითვალისწინოთ ამ კუთხით. სხვა დიდ სურათს თუ შევხედავთ და კიდევ ერთხელ წინასწარ ფასის სპეკულაციებზე ძალიან რთულია ხოლმე, მით უმეტეს, როდესაც დიაპაზონები არ არის ისეთი რა დიაპაზონებზეც მანამდე ყოფილა ფასი, კი შეიძლება თქვენ ფიბონაჩის დახმარებით, სხვადასხვა ხელსაწყოს დახმარებით, ან ბაზრის კაპიტალიზაციის უხეშად გადათვლის საშუალებით, ან იმ მოლოდინების გადათვლით, რომ შეიძლება ამდენი ფული შევიდეს, არ ვიცი, აი ამ კუთხით თქვენ შეგიძლიათ თქვათ მომავალზე ისაუბროთ, თუმცა კიდევ ერთხელ აი პატარა დიაპაზონებში 96 ფსიქოლოგიური არის 100-96-მდე, ასევე სერიოზული საყრდენი შეიძლება იყოს 72, ნუ ჯერჯერობით არ ხდება ამის განხილვა. კვირა არც თუ ისე კარგი არის, ფაქტობრივად რა აღმასვლებიც იყო ის დაღმასვლები ამ დიაპაზონში გვაქვს, შეგვიძლია თვე ვნახოთ, თვეც არ გამოიყურება სახარბიელოდ და ბევრგან შემხვდა ანალიზი, სადაც ადარებდნენ, ასე ვთქვათ, აი ამ გასვლას, აი ხედავთ, ხო, 21-ის მარტი და შემდგომ ივლისი, აგვისტოს აღმასვლა, ბევრი, ასე ვთქვათ, აი ამ პრილს და პრინციპში მაისაც ამგვანებს ამ ყველაფერს, თუმცა ოქტომბერში მოხდა ახალი ნიშნულის დაფიქსირება და შემდგომ 21 წლის ნოემბერში ახალი ნიშნული შემდგომ ჩამოვედით დაბლა და ფაქტობრივად დიდი ხნით განაგრძო, ასე ვთქვათ, ბაზარმა დააღმასვლა. თვეების კუთხით თუ განიხილავთ, არც თუ ისე ცოტა თვე არის, რაც ბიტკოინის ფასი იზრდება, საკმაოდ საინტერესო კორექციებით გზადაგზა და დაველოდოთ ეს ყველაფერი თვის ჭრილში გადავა თუ არა კორექციაში. ასევე ბევრს აინტერესებს ხოლმე დომინაცია კიდევ ერთხელ არის ბაზრის კაპიტალიზაციით რა ფული არის მთლიანი კრიპტო ბაზრის მოთავსებული ბიტკოინში, ეს თვის მონაცემია თქვენთვის. ეხლა ვნახოთ დღის დიაპაზონში არც არაფერი არ შეცვლილა, თქვენ თუ ტრენდის ხაზს შეხედავთ, ბიტკოინის დომინაცია კლებას იწყებს, არავინ არ ამბობს, ასევე ის სადღაც როდესაც აი პატარ-პატარა ჩამოსვლები როდესაც ხდება დომინაციაში, სწორედ აი ამ პერიოდში არის ალტკოინები ცდილობენ რაღაც პროფიტების დაფიქსირებას არა
პრინციპში აღმასვლას ისე, რომ ასე ვთქვათ, საინტერესო იყოს ინვესტორებისთვის. ეხლა ვნახოთ Ethereum Bitcoin-ი როგორ იქცევა, Ethereum Bitcoin-ი ისე გზაგასაყარზეა, არანაირი სერიოზული მოძრაობა, ძალიან ბევრი ინვესტორი იმედგაცრუებულია ამ კუთხით. თუმცა დაველოდოთ მოვლენებს, აი გადავხედოთ კიდევ Solana Bitcoin-ს, გადაცემაში ვარ და ნუ მირეკავთ. სამწუხაროდ არ უნდა დამირეკოთ ხოლმე გადაცემაში. ვინმე გააგებინეთ ვინმეს. ხო, ესეთი რაღაცაა Solana-სთან მიმართებაში, მოკლედ, ესეთი მოძრაობა გვაქვს, ხო? Solana-სთან მიმართებაში ესეთი დაღმასვლის მოძრაობები გვაქვს. აქაც შეიძლება დავბრუნდეთ მალევე Solana Bitcoin-ის წყვილში და შესაბამისად ეს ოდესღაც შეიძლება დოლარში აისახოს, ისევე როგორც Ethereum Bitcoin-ის მოძრაობა აისახა დოლარში და შესაბამისად ინვესტორების დიდ ნაწილს შეექმნა პრობლემა. ეხლა გადავხედავ კომენტარებს, მოკლედ. ვნახავ თუ რომელიმე პროექტი გაინტერესებთ ზოგადად, მიმოვიხილავ ამებს. სამწუხაროდ რატო არ აჩვენებს კომენტარებს, მოკლედ ცალკე ინტერნეტ ყველაფერი ერთად პრობლემა არის. კაი, Facebook-ზე ვნახავ. რაც არ არის. აშკარად ლაივის დღე. ვნახოთ Facebook კომენტარები თუ გვაქვს რამე. არ არის, როგორც ხედავ, ან მე არ მიჩვენებს ხოლმე. სალამი, კრიპტო ბაზარს, ოთო სალამი. ეხლა ვნახოთ YouTube-ზე თუ არის რამე. თავიდან შევიდეთ YouTube-ზე. მანამდე დაწერეთ კომენტარებში მართლა ფასის კუთხით რა პროექტი გაინტერესებთ. რა დიაპაზონებამდე შეიძლება ჩამოვიდეს, ამ რა პრობლემები შეიძლება შეგვექმნას. ამაზე მექნება ძირითადად საუბარი სხვადასხვა პროექტებთან მიმართებაში. ცდილობ ახლა YouTube-ის კომენტარები ვნახო. ასევე Twitter-ზე თუ ხართ, X-ზე მოკლედ, ხო, Supras, ხო, აი ეგრე გამოჩნდა კომენტარი. Supras ასტეიკებ ნიკა. კი, Supras ვასტეიკებ ერთი მარტივი მიზეზის გამო, იმიტომ რომ მიწევს სამწუხაროდ დელეგირება ხდება ესე და ასევე დამატებითაც დავასტეიკე ლიკვიდურობის მიმწოდებელი ვარ Dextrin Lab-ზე, Dextrin Lab-ი ადრე განვიხილე და ერთ-ერთი წყვილ თუ არ ვცდები, ხო, Supra USDC არის. USDT არის, Supra USDC-ის წყვილის ლიკვიდურობის მიმწოდებელი ვარ. სამალიკა პაველი ყვირის recession, inflation, Trump-ი ყვირის tariffs for everyone. გვეშველება რამე ამ ათხელში როგორ ფიქრობ? მოკლედ აი ამ კუთხით ჩვენს ივენტზე თეზიმ საინტერესოდ ისაუბრა, რომ აი ამ ტარიფების ამბავთან მიმართებაში სანამ ამ ყველაფერს დავлак, ანუ წინასწარ ვერანაირ გეტყვით მოკლედ, რომ აი ეს ადამიანი ტარიფებზე შეწყვეტს თუ არა საუბარს. შეიძლება ერთ დღეს ერთი თქვას, მეორე დღეს მეორე თქვას, ასე ვთქვათ, ჯერ ტარიფი დააწესოს და დააგდოს ფასი, აი ამაზე იყო საუბარი ახლა გამახსენდა და შემდგომ თქვას, რომ ტარიფი აღარ არის და აწიოს ფასი. ანუ ეს მოძრაობები, აი როგორც Dogecoin-ზე 20-21 წლის სიახლე ტყუილად არ განმიხილი, აი ვცდილობ რომ სიახლეებით წარსულიდან ის რუბრიკით დაგანახოთ, როგორ შეიძლება გავდეს სხვადასხვა ასპექტში ერთმანეთს ადამიანის ლოგიკები და იმ ადამიანების ლოგიკები, რომლებმაც შეიძლება იმოქმედონ ბაზარს. იგივე ხდება დააგდო ბაზარი, აწია ბაზრის ფასი. ბუნებრივია, რომ იტყვი, რომ აი ახლა მე თქვენ ტარიფებს დაგიწესებთ და ერთ კვირაში ან ორ დღეში იტყვი, რომ აი ხო ტარიფი მოხსნილია, რა ტარიფი მოხსნილია, ნიშნავს, რომ ნაკლები გადასახადი უნდა გადაიხადო, ნაკლები გადასახადი უნდა გადაიხადო, ნიშნავს, რომ მარტივად შეიძლება გაზარდობის ბიზნესი ან კომპანია და შესაბამისად აიწევს ამის ფასს, ხო? ანუ ამას იტყვის თუ არა ამაზე არაფერი არ გვეშველება ამ კუთხით. ცალსახად მინდა გითხრათ, რომ ნებისმიერ ტარიფების დაწესება ისევ ამერიკა შემოუბრუნდება ცუდად, ანუ ეს გართულებს ან შექმნის ახალ ჯაჭვებს, ანუ გადაწყობა მოხდება ჯაჭვების პირობითად გადავა, ასე ვთქვათ, თუ X ქვეყანას აქვს 50%-იანი ტარიფი ამერიკასთან და Y ქვეყანას აქვს დაუშვა და 10%-იანი, ხო? ბუნებრივია X ქვეყანა Y ქვეყანაში გადაიტანს რაღაცებს თუ ამათ ერთმანეთს შორის რა თქმა უნდა დაბალი ექნებათ და შესაბამისად Y ქვეყნიდან მოხდება ამის გადაცვლა, ხო? აი ამ ყველაფერზე არის საუბარი რა, მოკლედ. ამ ყველაფერზე არის საუბარი და შესაბამისად აი აქ აი მე არ წდება ამ ტელეფონზე. აქ ფრთხილად უნდა ვიყოთ აი ამ კუთხით, ხო? ხრომა რომ ავუწიო ცოტა თუ შეიძლება
გვიან ნახე ხმა უწიეთ, ან შეიძლება მე ხმას აუწიო, ეს გაციება ვერაფრით ვერ მოვიშორე, ან უფრო ალერგიის ამბავია, გამარჯობა, მაინინგი ღირს თუ არა უფასო დენით და თუ ღირს რომელი ქონის მაინინგი არის ყველაზე მომგებიანი. ერთი წლის წინ დაახლოებით და ჩვენ YouTube გვერდზე დევს გადაცემა სწორედ აი ამ სათაურით და მაშინ როდესაც ბიჭები მოვიწვევთ თქვი რომ ეს იქნება ყოველთვის კითხვა პრინციპში ბევრი გეტყვით ალბათ რომ უფასო დენით ღირს მაინინგიო თუმცა ის რისკები რა რისკები შეიძლება გქონდეთ ეს უნდა გაითვალისწინოთ და ეს გადაცემა შეგიძლია იხილოთ და ჩვენ ჯგუფში ასევე დაწეროთ კონკრეტულად რა გაინტერესებთ, იმიტომ რომ ზოგი Litecoin-ს მაინინგებს, ზოგი Bitcoin-ს, ზოგი Dogecoin-ს, ხო? უფასო დენით როგორ არყევს, ხო? აგერ აბომაც უპასუხა მოკლედ შეკითხვას. სხვა შეკითხვები არ ჩანს პრინციპში, უბრალოდ აი უფასო მაინინგთან დაკავშირებითაც მაინც ის რისკები, რა რისკებიც აქვს ზოგადად ხელსაწყოს მოვლა არც თუ ისე მარტივია, ხო და ამის სერვისების არსებობს და მოკლედ არის ბევრი ნიუანსი. მოკლედ სანამ შევაჯამებ გადაცემა შეგახსენებთ რომ ჩვენი გადაცემის პარტნიორი არის Bitnet-ი. Bitnet-ზე თქვენ შეგიძლიათ დარეგისტრირდეთ ლინკზე რომელიც QR კოდის საშუალებით გამოჩნდება ან ჩვენი გადაცემის აღწერაში ნებისმიერი პლატფორმიდან თქვენ აქ შეგიძლიათ მარტივად იყიდოთ, გაყიდოთ კრიპტო, დაადეპოზიტოთ, დაექსპერიმენტოთ თუ რა ხდება ამ პლატფორმაზე, ასევე აქვთ აპლიკაცია, მობილურის აპლიკაცია და მობილურის აპლიკაციასაც გადმოწერთ და პრინციპში მობილურის აპლიკაციით უფრო სწრაფად და მარტივად გააკეთებთ ამან თუ იმ სასურველ ოპერაციებს, ასევე თუ ფიზიკურადაც გინდათ ჩვენ ჯგუფ შეგიძლიათ ნახოთ როგორ უნდა მოიქცეთ რომ ფიზიკურად მიხვიდეთ და მოკლედ ფიზიკურადაც შეგიძლიათ იყიდოთ კრიპტო, შეიძლება კითხვა გქონდეთ და ეს კითხვები შეგიძლიათ ჯგუფშიც დაწეროთ და მოკლედ სულ და გულო გახსნილები არიან, ასე ღიები არიან, ასე ვთქვათ, აი ამ კუთხით. მოკლედ შევაჯამოთ გადაცემის პირველ ნაწილში ვისაუბრე სიახლეებზე, რომელიც ძირითადად ეხებოდა სექს და რეგულაციებს პრინციპში და ამ რეგულაციების კუთხით ნელ-ნელა ისეთ შემოპარებულ წერტილებს, რომლებიც შეიძლება მომავალში პრობლემა იყოს. მეორე ნაწილში შევეცადე, რომ ფასების კუთხით განმეხილა თუ რა ხდება ბაზარზე და მესამე ნაწილში შეძლებს და გვარად უპასუხე შეკითხვებს, ასევე კიდევ ერთხელ ყველას დიდი მადლობა, ვინც ივენტზე იყავით, ვინც დაინტერესდით ივენტით. მოკრძალებული ივენტით ჩვენ დაბადებისთვის აღნიშნა იყო უფრო იმედია მოგეწონათ მოკლედ ის ამბები რა ამბებიც იყო ივენტზე და მე გემშვიდობებით წესით 4 შაბათამდე კრიპტობაასის ფორმატით დროებით